ეხა მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიწყებთ Midnight Campers თამაშს ჩემ დასთან ერთად. მიესალმე. გამარჯობათ. დრო ხმა მაღლა. გამარჯობა. ხო, და ნუ მოკლედ არის ძალიან საშიში თამაში, არ ვიცი როგორ მოგეწონებათ, მაგრამ რომ გითხრათ, ყოველთვის Midnight Motel-ი რატომ? ახლა-ახალი შეგვიძლია. ხო, ყოველდღე Midnight Motel და ისინი ბურგერი არა. ეს არის Midnight Campers-ი, ვინც არ იცის, არის ძალიან საშიში თამაში და გამომივიდა, აუ. გაისწამი, აი ისე შემაერთებ თურე. იცით თან საათ ხელზე. ანუ კაი. დავიწყოთ და ნუ ეხლა მე რა გითხარი, რო? ალო გამიყვანხარ. კაი, და ნუ მოკლედ არაფერი არ ხერხდება. კარგი, ეს ლაივში რო იყო ხალხო? აუ, რა მაგარი იყო ხო მართლა. კაი, ეგეთები არ გვინდა, პროსტა ახლა ამაზე იფიქრე. ანუ ეს არის ძალიან მაგარი თამაში და არ ვიცი ეხლა თქვენთან ერთად როგორ ანუ მოგეწონებათ რა თქვენ რო ეს თამაში და აუ არა, ამას ვერ ავიტანი ახლა რამდენი რამე მაქვს გასაკეთებელი და შენ აიტან? ვერა? კი. ძალიან ბევრი მაქვს რამე გასაკეთებელი და რადგანაც ბებოს ტელეფონი. ეხლა უნდა კარავები იმას ვქნათ, გავაკეთოთ და აუ, ოღონდ ის რომ გამოგვიკიდება ძალიან კივილი არ დაიწყო. აი, იცი რა სწრაფია ის ვაფშე? აი მერე გავალ და აი აქ უყურე, აი ამ ადგილას ეს გაიხსნება და გავალთ და ძალიან საშიში რაღაცა ხო? მე ნათამაშები მაქვს იქ და არ ვიცი თქვენ როგორ მოგეწონებათ. არა, მოგეწონებათ, შანსი არა ეს ვიდეო და ლაიქეთ. არ დაგავიწყდეს მერე, არ დაგავიწყდეთ კიდე. მერე გამოგვიწეროთ, თორე თქვენთან სახლში გრენი მოვა. ხო, გრენი და მომო. კარგი, ალდონ, ყველაფერი შევასრულეთ ნარარი. კაი, ესე შევასრულეთ. აუ, მინდა ცხოველები ვიყიდო. მაგრამ ეხლა ვნახავ რამდენია. ბარი გლიბურინუკ. აუ, არა, ისე ეს რომ ვიყიდო რამდენი ის ისე 80 პეიკი, ხო, კი, შემიძლია ეს მომივას სამ ლარად და სამი ლარი, ხო, სამი არ მინდა. ეს რამდენად მომივას ჩემან შკალა ვუშკალაიმეშ. აი ესეც მომდის. კაი, გავაკეთოთ ჩვენი საქმეები, დავიწყოთ, ეს ხეები უნდა ავიღოთ აქ, რაღაცნაირი. ხეები და ნუ მოკლედ ფეთში რაც ფეთს და არ მინდა ეგეც და ნუ მოკლედ სამივე არსება, ნუ მოკლედ სამივე არსება მომდის, ხო? მომდის სამივე არსება. მილა წადი ნახე კარი ჩაკეტილია თუ არა. ჩაკეტილია. ხო. კარგი და სამივე არსება მომდის სულ დამირიცხავენ სამ ლარს. კაი, ეხა ავიღოთ ჩვენ ხეები. ხეების აღების მერე, ხეებს დავდგამთ. მერე უნდა დავდგათ ხორცი ხეზე უნდა დავწვათ, მერე უნდა ვჭამოთ ხორცი, მერე უნდა წავიდეთ იმ სირენასთან და უნდა მოვიდეთ ცოცხალი აქ. მე მაშინ ვიდეოს ვიღებდი და ვერ მოვედი ცოცხალი სახლში, იმიტომ რომ უკან ვიხედებოდი და რო ვიღაცა რომ მოგსდევს მაგალითად საშიში და უკან იხედები, მერე გეწევა ის გმირი რა და მერე აგებ და ხო, ნუ მოკლედ ეგრე ვიხედებოდი და გაცოცხლება კიდე 30 რობუქსი ღირს და აუ არ კაი არ მომეწონა რა, ანუ რა ვერ გესა არ მომეწონა რა და ნუ მოკლედ რა და თავიდან დავიწყე ამ თამაში ხო როგორც გითხარით ეხა ეს ცეცხლი უნდა ავანთოთ. ახლა ვთქვა რაღაცა. თქვი ხო. ანუ სისულელე არა. ვიდეოს ლუკა გადაიღებს პლანშეტი რობლოქსში, პლანშეტში. პლანშეტში ეგ შენთან დაიდებ, შენთან დაიდებ. არა, არა, მე გამოგიგზავნი მაგ მერე მე შემიძლია ავტირთო იმაზე? ხო, რო გამოგიგზავნი, გექნება. კაი, მიდი, ხო. თუ გამოგიგზავნი, გექნება. კაი, ხო, ხო, კაი. არა, შენ ტელეფონით ასე გადაიღე. ჩემ ტელეფონით რატო ვერ გადავიღებ, ვერ ვიცი. კაი, ხო. აუ, შენ პლანშეტით გადავიღოთ, კაი. ხო, პლანშეტში ითამაშებს. ერთი ეს უკვე ეკრანი აქვს, ვაფშე არ ჭედავს. აუ, აი ამისი პლანშეტი არის მეგობრებო ძალიან მაგარი. კაი, გავაგზავნოთ ჩვენ ლაპარაკი. აიფონინო. შენ იმას რა ქვია დაწერე ეს რაღაცეები ხო ცოტა ვილაპარაკო, თან მე მიდარდება ამის. მე internet აუ programming for აი ეს ილაპარაკებს ეს ქალი რა, არ მეგონი ჩვენ არ გვინდა. მერე აი უნდა წავიდეთ და იქით არის რაღაცა და აუ მერე აუ გამოგვიწერეთ და ლაიქეთ თორე თქვენთან სახლში მოვა გრენი და მომო. ხო, ხო, რომ მართლა დაგვალაიქეთ და გამოგვიწეროთ. არა, ნუ მოკლედ თქვენთან არ. ახლა ვიღაცა დაგვძიმის, რა გვქნია დაგალაიქ და გამოგიწეროთ. ხო და მეც არ დაგალაიქებ? აუ მესმინეთ ვაფშე მეგობრებო, მე ვიცი მაგარი ასე. ეხა უყურეთ. ანუ თქვენ გინდათ ხო მე რო დაგასუბსქრაიბოთ. მომწერეთ, ანუ რა კომენტარებში დაწერეთ და ანუ დაწერეთ ჩვენი YouTube-ის სახელი და მერე მერე ხო, ჩავწერ მე მაგას და მერე დაგასუბსქრაიბეთ და დაწერეთ კომენტარი. თქვენი YouTube-ის სახელი უნდა უბრალოდ კომენტარი დაწერონ და ეგრე დააფოლოვენ, შედი მაგის გვერდზე. ხო, მერე ხო. ხო, ეგრე. ხო, აი ეგრე. და ვიღუპები. აი გაჩე, გაჩე, გაჩე. ე, ამაზე ავედი, ხო არ გადავ კარავზე. კაი, ეხა შემდეგ გიცემით, ხო, ეხა შევჭამთ ამას. აუ გაჩო რა. ეხა შევჭამთ ამას და შევჭამთ ამას და მერე ეხა მივდივართ სირენასთან და გინდა პაპერსები. ო, პაპერსების მომზადება გინდა? არა. კაი, მე მინდა. კაი, ეხა რა მისიები დროზე. Want what's the noise? ხო, რა ხმაურიაო ეს? კაი, what was the you? I did not like that sound. მე არ მომწონს ეს ხმაო. ხო, იმიტომ არ მოგწონს ძმაო, რომ იქ რაღაც სირენა რო დახვდება. ოღონდ ჩვეულებრივი სირენა არა. Not original sirena, but to be safe we have to check. აი ეხა უნდა წავიდეთ აქეთ და გამოგვიკიდება ის რაღაც დიდი სირენასავით. გაინტერესებს ხო? ხო, ეგ უკვე. კაი, მოდი რა. ერთად გავიკეთოთ პამპერსები, ხო? პამპერ? სი. კაი, მოდი, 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 უყურე, ოღონდ ძალიან არ ივკივლო ეხა რო გამოგვიკიდება. მეგობრებო, უკან გავიხედო თუ არა ის რო გამომიკიდება? გავიხედო თუ არა. აუ, იმენა როგორ მიხარია ბოლია, აი მინდა რომ იმ სირენასთან მივიდე და გავიქცე. აუ, მე მიყვარს კივილი. კაი, ეს რა არის ეხა? კაი, მე მიყვარს. ნუ მოკლედ არაფერი. Follow the path to train the noise. ანუ რა მიდიო. კაი, მოემზადე მილა პამპერსებისთვის. იმიტომ რომ სირენა გამოგვეკიდება. ოღონდ სირენას მიუახლოვდე თუ არა ცოტა. მიუახლოვდე. აუ რა მიუახლოვდე. აუ დამერხა, დამერხა, ეხა უნდა გავიქცე ხო. აუ ვერ მივდივარ! აი ეხა ნერვები ხო არ მიქნება კაცს. კაი, გაჩე, გაჩე. You what is that this? გავედი, გავედი, გავედი. ფეხი მიმიყანყალებს არ შემინდა. I don't feel safe here anymore. უყურეთ ხო ამას მაგ დებილობას. რა იფოს You let's go to აუ, აუ ეხა დაიწყება მილა უყურე. აუ უკვე საინტერესოა. აუ, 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 უყურე, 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 ეხა დაიწყება, ეხა დაიწყება. აბა სირენა მოდი ერთი შენი. დედაც ვადირე. მოდი, მოდი. ვაი, ვაი! უი! სად არის? იქ არის? კი. იქ არის სირენა. აი სირენა მინდა. აუ, აუ, დამერხა, დამერხა! აი, აი! აბა. აი! დამერხა, დამერხა! გაიქეცი! უკან ვერ დაინახე! არა, ვეღარ გავიქცევი! მალე, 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 აი, აი, აი! აბა, გაჩე? სად არის? სად არის? ახლა უკან რო იყოს. გაქვს? გაჩე, გაქვს რა? აი, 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 იგერ, იგერ. გაიქეცი! გაიქეცი! მოდის? არ მოდის! ეგ არა! დაგვერხავ! ვაიმე! არაფერი! გავიქეცი! დროზე! უკან მიდის. ეგ არის! წავედით! წავედით მალე! მე რა უფრო დაგვერხევა? წავედით! მივედით, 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 ამაზე ავიდით, კარავზე, კარავზე ასვლა მინდა. You. Oh no. Oh no, დავწერდით, იმიტომ რომ მართლა ძალიან არ მოგვეწონა ეხა ჯერ. დამაშვიდე მილა რა. მოამზადე ხო პამპერსები მომზადებული გქონდა მანამდე? ო, იმენა ეს რა იყო? აუ, პროსტო. კაი, აუ, ეხა რეები უნდა ვუკრიფო, ხო არ გადაუფ. აუ, ეხა კიდე ესენი უნდა ვუკრიფო. სად მაქვს ამის დრო? კაი, მე დავაპაუზებ. ნუ მოკლედ მეგობრებო, ალბათ რომ გავიქეცით და რაღაცები ცეცხლით ჩაგვექრო და ნუ მოკლედ ისინი ავაგრე რაღაცები და ეხლა შეგვიძლია დავდოთ. მე მგონი ცეცხლით ჩაგვექრო მაშინ. ოხ, განათვდა, გამინათვდა რა თვალები რა. ვერაფერს რომ ვერ ხედავდი. აუ რაღაცების ხმა ისე და ნერვი მეშლება. უყურე, აი გასაგლეჯების ხმა. აი ის რა ხმაა? ეხა ხო უნდა მიარტყა იქ ვიღაცაა და ტუშებში მიარტყა. That thing looked like a demon. რა დემონი ბიჭო? ეს დემონი კი არ იყო. ეს დემონი ხო არა, ეს სირენა იყო მილა რა დემონი ხო? ის სირენა, ანუ ის რაღაცნაირი იყო, პროსტა თავი ქონდა, მაგრამ ეს სირენას ვუძახი, სირენასავით არ იყო. კაი, ეხა მე ამ აი ჯვარებს ავკრეფავ და მოვალ. ნუ მეგობრებო, დაცვით ჯვარებიო, ჯვარები ყველგან დაცვით ძალიან ძნელი იყო თუ ნუ მოკლედ ის სირენა რო იყო მანდ რომ მივედით და ანუ ხო მაგ ადგილას უნდა დამესვა ჯვარი, ოღონდ სირენა არ გამოგვიყიდა და ეხა უნდა წავიდეთ ანუ მანქანასთან, ხო ქართან და მილა იცი რა უნდა ვქნათ ჩვენ? მანქანასთან. აი ისინი რა, აუ რა ქვია იმას. აი უნდა მანქანა ანუ ავამუშავოთ და წავიდეთ, მაგრამ არ ვიცი ეხა ამ კაცმა თქვა ესე აი ჯვარები რომ მსიო დავკრიფე ხო ჯვარები რომ დავდეთ თუ რაღაცა და თქვა უნდა წავიდე მანქანასთან და არ ვიცი ეხა მოვედით მანქანასთან. Всё. The car has run out of fuel. კაი, მანქანაც ავამუშავოთ. Well, we thought. Thought. ხო, ეხა რა ვქნათ? აა ეხა ის სირენა იქნება, ხო? და გამოგვეკიდება. მილა, დროები იცი რამდენი გვაქვს იმ სირენასთან? 29, 30, ანუ 30, 29, 28, აი ეგრე. ეგ. იმას გათამაშებდი ჩვენ? ხო, იმას გათამაშებდი. აა ეხა 9 1 1-ს უნდა დაურეკოთ რა კაია და მერე წავალ ის სირენა იმაში. მერე ის სირენა გამოგვიკიდება. აი თუ ოღონდ თუ უყურე. არა, პოლიციაში 9 9 1-ში. აუ ხო მილა უყურე. ხო, 9 1 1-ში, 9 9 1-ში არ ვიცი. Hello, hello police. You have to help us. მილა უყურე რა. We are in the forest and some creepy thing just kissed you. But our car tank is empty and three it's you please come help us. კარგი, ნუ მოკლედ მილა ამას უყურე რა. უყურე, ხო, დრო არის 30, 29, 28, 27, 26, 25, 24, 23, 24, 25. Also, you just need stay for a short while in the RV. ნუ მოკლედ არ მოდის ეს პოლიცია და რა ვქნათ? მილა უყურე. You okay? Let's get back to camp and wait for help. წავედი მე ქამპში მიდი. მილა უყურე ეხა. ეხა გამოგვეკიდება უყურე. მილა. აი! ნახე რამდენი დრო მაქვს. უი! სად არის? სად არის? აუ, 3 2 1. სად არის? სად არის? სად არის? გაიგე, გაიგე, ვაიმე წამერხა! ვაიმე წამერხა! წამერხა! ეს რა იყო ბიჭო? მე აუ კარგი ბიჭო სადაც ვაიმე! წავიდეთ. რამდენი წუთია ბიჭო? ვაიმე! ეს რა იყო? ახლა სირენას ვნახავ სად არის. 30, 29, 28, 27. აბა თუ მოდის ეს. სირენა. სირენა სად არის ვაფშე? აი აქ არის მილა სირენა. მილა აი სირენა. ნახე რა ტიტველია. არა. უყურე, აქ არის მილა. ვაიმე! ნახე როგორ დადის. ეს დებილი ესა. ამას უყურე. აა, გაიგეთი! გაქრა. როგორ ქრება? მე რა ვიცი გაქრა. ოხ ბიჭო. იო, sounds like the police is here. წავედით? ვაიმე, გაიქეცი! მოდის ეს მონსტრი? კაი, წავედით. ვაიმე! მოდის? მოდის ეს მონსტრი! დავტყდი დროზე! მალე! მოდის! მოდის! მონსტრი მოდის! პამპერსები! უიმე! თქვენ ვერ ხედავთ, მაგრამ მოდის! უიმე! უიმე დამერხა! უიმე არა! არ აქვს ხო? როგორი? ნუ მოკლედ მეგობრებო, დაგემშვიდობებით, რა იყო? დაგემშვიდობებით და აბა კარგად იყავით. Midnight Motel-იც იქნება მალე.